ამომრჩევლის საჯარო მოსყიდვა ნაციონალების მაჟორიტარი კანდიდატის მიერ. დუშეთის რაიონში მართველი პარტიის ფავორიტი თავად არმალავს, რომ მან ჩარგალში ერთ-ერთ ამომრჩეველს 500 ლარი გადასცა. ზურაბოტიაშვილი ამბობს, რომ ის უსინათლო მომღერალს დაეხმარა, თუმცა ყოფილმა გამგებელმა და ამჟამად ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატმა უნდა იცოდეს, რომ უსინათლო ადამიანიც ამომრჩეველია. ამომრჩევლის მოსყიდვა კი სისხლის სამართლის კოდექსით ისჯება და 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ან ფულად ჯარიმას ითვალისწინებს. ნაციონალური მოძრაობის სახელი დღეს წარმოგიდგენთ დუშეთის რაიონში ჩვენი პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ბატონ ზურაბოტიაშვილს, რომელსაც ყველა იცნობთ. ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად წარდგენიდან ერთ კვირაში ზურაბოტიაშვილს სისხლის სამართლის დანაშაულში ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებენ. პარტიის შესახებ ჟურნალისტებს თავად ოტიაშვილის მხარდამჭერება მისცეს. მაჟორიტარობის კანდიდატის მხარდამჭერებმა სოციალური ქსელი Facebook-ის გვერდზე ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტების მიმართ უკმაყოფილება გამოთქვეს, რომ მათ ჩარგალში გამართული ღონისძიება ვაჟაობა არ გააშუქეს, სადაც ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ზურაბოტიაშვილმა კეთილი საქმე გააკეთა და უსინათლო ახალგაზრდა მომღერალს გიორგი ბასილაშვილს საჩუქრად 500 ლარი გადასცა. გაჭირვებული იყო და ადამიანურად დაвихმარე. თქვენს რომ ნახოთ, თქვენს დაიხმარებით. აი ამიტომ ვერ ვუგებთ ერთმანეთს. ახლა ამაზეც გამაკრიტიკებთ. ბატონო ზურაბ, არ მიგაჩნიათ რომ ეს პარტია ამომრჩევლის მოსყიდვა? არა, რაშუაში ამომრჩევლის მოსყიდვა. ჩემი ჯიბიდან დაвихმარე ადამიანურად. შემეცოდა და დაвихმარე. უსინათლო იყო. ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტთან სატელეფონო ინტერვიუში თანხის მიღება 19 წლის უსინათლო ახალგაზრდამას დაადასტურა, რომლის ოჯახის დუშეთში საკმაოდ ხელმოკლედ ცხოვრობს. რა მოხდა იმღერა ბავშვმა და არ შეიძლება ბავშვთანაც დაუკაცრო თუმის? წავიდა შემთხვევით ნათესავმა წაიყვანა ბავშვი. სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები, რომელიც მართველი პარტიის მაჟორიტარმა კანდიდატმა დაარღვია, თავად მართველი პარტიის ინიციატივით წლის დასაწყისიდან ამოქმედდა. 64 მუხლით ამომრჩევლის მოსყიდვა დაშადითმედება და ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 3 წლამდე ან ჯარიმით. ზურაბოტიაშვილის სახელს უკავშირდება მცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის საქმიანობაში ხელი შეშლის, კერძოდ ჟურნალისტებზე მუქარის, ზეწოლის, თანამშრომლების დაშინების ფაქტები, ასევე ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლება. დუშეთის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი და საკრებულოს რიგითი წევრი, როგორც მედია წერს, დუშეთში დიდი გავლენით სარგებლობს. დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებლობაში ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას დღემდე პირადად იღებს.